პორტუგალიის სუპერთასის ფინალში გიორგი ქოჩორაშვილის სპორტინგი ბენფიკასთან 1-0 დამარცხდა. ეს ქართველი ფეხბურთელის პირველი ოფიციალური მატჩი იყო ახალი კლუბის შემადგენლობაში. ქოჩორაშვილი თამაში 79 წუთიდან ჩაერთო. ბენფიკა პორტუგალიის სუპერთასის გამარჯვებული ისტორიაში მეათედი გახდა. უკვე ტრადიციულად, ქართული კლუბები ევროტურნირებს საკვალიფიკაციო ეტაპზე გამოეთიშნენ. 31 ივლისს კონფერენს ლიგაზე 3 ქართული კლუბი თამაშობდა და 3-ვე მათგანი დამარცხდა. გორის დილას რიგამ 2 მატჩის ჯამში 5-4 სძლია, ხოლო სპაერი ვენის ასტრიამ უშანსოდ 2 მატჩის ჯამში 7-0 დაამარცხა. კვიპროსულ ომონიასთან 5-0 დამარცხდა ქუთაისის ტორპედოც. რაც შეეხება იბერიას, ის კონფერენს ლიგას 29 ივლისს ესტონურ ლევადიასთან მარცხის შემდეგ გამოეთიშა. ლიონელ მესი ინტერ მაიამისთან კონტრაქტს 2028 წლის ზაფხულამდე გააგრძელებს. ინფორმაციას ჟურნალისტი ხავი კამპოსა სოციალურ ქსელში ავრცელებს. მისი ცნობით, ახალი კონტრაქტის შესახებ რამდენიმე კვირაში გამოცხადდება. მესის ამჟამინდელი ხელშეკრულება 2025 წლის ზაფხულამდეა ძალაში. საქართველოს საკალათბურთო ნაკრების წევრი ბექა ბურჯანაძე კარიერას ესპანურ გრანადაში გააგრძელებს. ინფორმაციას ესპანური კლუბი ოფიციალურად ავრცელებს და წერს, რომ ქართველთან კონტრაქტი უკვე გაფორმდა და ის გუნდს ახალი სეზონიდან დაეხმარება. ამჟამად ბურჯანაძე საქართველოს ნაკრებთან ერთად ლატვიაშია და ევრობასკეტისთვის ემზადება. დონალდ ტრამპმა შესაძლოა ბრაზილიელ ფანებს მსოფლიოს 2026 წლის ჩემპიონატზე დასწრება აუკრძალოს. როგორც CNN-ის ბრაზილიური რედაქცია წყაროზე დაყრდნობით იტყობინება, ტრამპი ქვეყნებს შორის არსებული დიპლომატიური დაძაბულობის გამო ბრაზილიელ მოქალაქეებზე ვიზის გაცემას აკრძალავს, რაც შეუძლებელს გახდის ჩემპიონატზე დასწრებას.